დილომში თუმცა მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. დავაშვიდობისა. მე მგონი კარგი ამინდია, ხო ცოტა წვიმები იყო ხულოში, არის დღეს როგორი დილაგათენ და მეთან. წვიმა იყო, მაგრამ ეხა გერთვებით ესეთ კარგ ამინდში და კარგ ფონზე მშვენიერი ამინდის ფონზე. ძალიან ლამაზია. მოგვიყევით თქვენს წამოწყებებზე. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ როგორც კი დაიწყო ეს შეზღუდვები, каранტინი გამოცხადდა, თქვენ მიაშურეთ ხულოს. რამდენი სტუდენტი ხართ და შემდეგ უკვე რა საქმიანობა დაიწყეთ ხულოში? ჩვენ ვართ ბავშვობის მეგობრები, 6 სტუდენტი სხვადასხვა უნივერსიტეტიდან და როდესაც პანდემია დაიწყო, ყველა თქმულია დაბრუნება ჩვენ სახლში, ხულოში და გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა ნაკოფიერი გაგვეკეთებინა, ამიტომ შევქმნით ესე ვთქვათ გაერთიანება, რომელიც თავდაპირველად დაგვეხმარნენ ესე ვთქვათ ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები, შემდგომში Facebook გვერდი გავაკეთეთ და ანგარიშის ნომერი გავავრცელეთ ესე ვთქვათ და ეხლა 3000-ზე მეტი შემოგვიდა და დაახლოებით 39-მდე ოჯახს დავეხმარეთ. ხო, რის მიხედვით ხდება ამ ოჯახების შერჩევა და დახმარება რა სახის არის, გიორგი? თან არ ვიცი უკვე ნინია გუნინია მოგვიყვეს ამაზე. იხ. სოციალური სააგენტოდან ჩვენ გამოვითხოვეთ სიები, ან გაჭირებული ადამიანების. კალათის ღირებულება დაახლოებით შეადგენს 100 ლარს და შეიცავს ყველა იმ პროდუქტს, რაც საჭიროებად არის აუცილებელი და საჭირო. და უკვე ვიყავით ნახლავებით 11 სოფელში და დავეხმარეთ 29 ადამიანს, თუმცა იმედი გვაქვს რომ არ შეჩერდებით და ყველა გავაგზავნებთ ამ საქმეს აქტიურად და შემდეგ. ამისთვის კი საჭიროა რომ ბევრი ადამიანი ჩაერთოს. რამდენად მაღალია გიორგი ვთქვათ აქტივობა Facebook-ზე, თქვენს სოციალურ ქვეყნებზე და ჩვენ შეგვიძლიათ ვუთხრათ ხო ჩვენს მაყურებელს ვთქვათ როგორ გიპოვონ და ვისაც სურვილი ექნება რომ ჩაერთოს და შეუერთდეს ამ კამპანიას როგორ უნდა მოიქცეს. ჩვენ ჯგუფს ქვია ახალგაზრდები ხულოსთვის და საკმაოდ აქტიურად ჩაერთნეს ფათაშორის და მადლობას ვუხდი ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ერთი ლარიც მაინც ჩარიცხა და ყველას მოუწოდებ, ვინც ახლა ნახავს ვიდეოს ან შემდგომში ნახავს ჩვენს ინფორმაციას, რომ ცირედით ჩვენ დაგვეხმარონ და დაეხმარონ იმ ადამიანებს, რომლებმაც პანდემიამ ყველაზე მეტად დააზარალა ამ შემთხვევაში ხულოში. ხო, და მოდით ამაზეც ვისაუბროთ, ამ პრობლემაზე, ხო? მაშინ, როდესაც შეჩერდა ყველაფერი, ვეღარ ხდება ალბათ ჩასვლა ბაზრობამდე, ხო? რამდენად დიდ მოსახლეობა შეუქმნა ამან პრობლემები, რა ხდება ხულოში ამ ხრივ ეკონომიკური კრიზისი რამდენად საგრძნობია? ხულაში ძირითადად ეკონომიკა არის ორ ფაქტორზე დამყარებული, ერთი კერძო ბიზნესი და მეორე ეგრეთ წოდებული თურქეთში სამუშაოდ გადადიან ადგილობრივები, თუმცა ამ პანდემიის დროს ვერ მოახერხებენ სავარაუდოდ და უფრო მეტი ესე ვთქვათ პრობლემები შეიქმნება ეკონომიკური თვალსაზრისით და ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ერთხელაც შევამსუბუქოთ და რაღაცა ჩვენი წვლილი შევიტანოთ. მოდი ვისაუბროთ ახლა ზოგადად ხულოში არსებულ მდგომარეობაზე. თქვენს უკან ხედავთ საოცარი ხედია მთიანი აჭარის, ხო? რა მდგომარეობაა ხულოში მთიან აჭარაში ზოგადად, რა ამობენ ადგილობრივები? კოვიდთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, კი ბატონო. ჩვენ ვუერთდებით იმ წამოწყებას, რომელსაც ქვია დარჩი სახლში და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ სოციალური დისტანცია დავიცვათ და მოერიდოთ შეკრებებს. და ხულოს ერთ-ერთი მთავარი ესე რომ ვთქვათ სიმბოლო ის საბაგირო, რომელიც ჯერ კიდე 19 საუკუნის ბოლოს ესე რომ ვთქვათ გამართა, ხო? ამდენ არ მუშაობს სავარაუდოდ ახლა არანაირი არ არის ჩართული, რომელიც აკავშირებს ხულოს ცენტრსა და ერთ-ერთ სოფლის სახელის ბატონო უკაცრავად აკოქვიას. ხო, კი ბატონო. ამ საბაგიროზე შეგვითხათ რაიმე ისტორია რომ მოგვიყვეთ 1-2 სიტყვით, ამ ესეთი რომელიც შეიძლება არ ვიცოდეთ. საბაგირო აკავშირებს ხულოს ცენტრსა და თაგოს და ფაქტობრივად ერთ-ერთი ტრანსპორტია იმისა, რომ სოფლიდან გამოვიდნენ ხულოში ამ პანდემიის დროს არ არის და მე როგორც ვიცი, მანამდე სადაც ტექნიკური ხარვეზების გამო არ მუშაობდა, იმედია რომ მალე მოგვარდება ეს პრობლემა. ნინია, მადლობა ორივეს, ნინიასაც, გიორგისაც ჩართულობისთვის. საინტერესოა თქვენს გარდა, ვთქვათ, თქვენ რამდენიმე სტუდენტი ხართ ამ პანდემიის პერიოდში, რამდენად მოემატა თბილისიდან ჩამოსული ადამიანების რაოდენობა ხულოს, ვთქვათ, რამდენმა მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება, რომ ეს დღეები, იზოლაციის დღეები მთაში სუფთა ჰაერზე გაატაროს? დიახ, აშკარად მოიმატა ადამიანების რაოდენობა, ხო, გაიცო. შეიძლება ითქვას, ბევრი ჩამოვიდა სხვა ქალაქებიდან.
ჩვენ იმეც დავიტოვებთ, რომ მალე გადაივლის ეს პერიოდი, მალე დაუბრუნდებით ჩვენ ჩეულ რეჟიმს ცხოვრების და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესეთი აქტიურები ხართ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს აღმოუჩინეთ უკვე დახმარება და წინაც კიდევ ბევრი საქმე გაქვთ და რა თქმა უნდა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, წარმატებებს და ჯანმრთელობას. გამარჯვებული საუკეთესო სურვილებით. ნახვამდის და ბედნიერებით. მადლობა.